მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე: ბედი, ბედისწერა, კარმა. Ანუ ვისაც აინტერესებს, როგორი ბედი აქვს, როგორი ბედისწერა, როგორი კარმა აქვს და ასე შემდეგ. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. გავშლი კლასიკურ ტაროს. Სანამ დავიწყებდე საჯარო გაშლას, გამოიწერეთ ტაროს არხი, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, რომ არ გამოგჩეთ პირდაპირი ჩართვები და აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები. Ასე. პირველი ვარიანტი. Ესე იგი, ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: ბედი, ბედისწერა, კარმა. ბედი, ბედისწერა, კარმა. Ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Პირველი: ბედი. მეორე: ბედისწერა. მესამე: კარმა. მეოთხე: რასაც უნდა ერიდოთ. Რა არის ის, რასაც უნდა ერიდოთ. მეხუთე: სამართლიანობა, ანუ მოვლენები, რასაც იმსახურებთ. მეექვსე: დაფარული ინფორმაცია, რაც არ იცით. და მეშვიდე: ენერგიების სისუფთავის კოეფიციენტი, თქვენს ირგვლივ, თქვენს თავში და ზოგადად, სადაც გიწევთ ცხოვრება. პირველი: პირველი: ბედი. გაიშალა პირველი ვარიანტი და ვსაუბრობთ თემაზე: ბედი, ბედისწერა, კარმა. პირველი: თქვენი ბედი. აქ ჩანს თქვენი ახლანდელი მდგომარეობა, გრძნობები, ფიქრები, სავარაუდოდ პირად ცხოვრებაზე, თქვენი პირადი საკითხები გაფიქრებთ და სავსე გრძნობები. მეორე: ბედისწერა. ვნახოთ. ბედისწერა. ბედისწერა. Ну, რამდენად შეიძლება დავარქვათ ამას ბედისწერა? ბედისწერა არის თქვენ ცხოვრებაში მამაკაცი, რომელიც აი როიტყვენ მონდომებულია თქვენთან ურთიერთობის. აი ესეთი სულით, ხორცით, აი უნდი ხართ ყველანაირად და ეს ამ პიროვნებიდან მოდის, როიტყვიან აი სხვადასხვა მოვლენები. და ამიტომაც ამოვიდა ეს ადამიანი ბედისწერაში. ერთგვარი ბედისწერა ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში. მამაკაცი. მესამე: კარმა. კარმა. ნახეთ რა ხდება ახლა. კი, როგორ არა, ბედისწერა ჩანს მამაკაცი, ძალიან ისე ათკინებული, ენერგეტიკული, წარმატებული და დიდი სურვილებით. მაგრამ ნახეთ რა ხდება, როცა საქმე მიდგება ოჯახის შექმნაზე, ეს მამაკაცი უკვე დუმს. გესმით? თავს იკავებს. ანუ რა ხდება, ესე იგი, გაგვირდებათ, ფეხს არ დგამს, როიტყვიან ერთნაბიცაც კი არ დგამს, რომ ვთქვათ ოჯახი შეიქმნას, ან რომ განვითარდეს ურთიერთობა. არა. აბა ვნახოთ მეოთხე. მეოთხე, ეს არის რასაც უნდა ერიდოთ. რასაც უნდა ერიდოთ. უნდა ერიდოთ ჩემო კარგო. მამაკაცთან კონფლიქტს. აბა რა შეიძლება მოგიტანოთ თქვენ მამაკაცთან კონფლიქტმა? აბა ვნახოთ. რა შეიძლება მოგიტანოთ მამაკაცთან კონფლიქტმა? აი,
რაშიელება მოგიტანოთ მამაკასთან კონფლიქტმა. Ამ მამაკაზის გაციება და თქვენი დარტი. Სევდა, ცრემლები. Შემდეგ, მეხუთე, სამართლიანობა. Დამსახურებული მოვლენები, ანუ რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, აბა ვნახოთ, რამდენად დამსახურებულად ხებულობთ თქვენ, აი ამ განცდებს, თუ რაც არის, ბედნიერება განცდები თუ რაც არის, აბა ვნახოთ, რამდენად დამსახურებულად ხებულობთ. Ჩემო კარგო, რაც განცდები არის, ძალიან ძიმე, შეიძლება ითქვას, თქვენ ძალიან განიცდით ამას, და ეს არის ერთგვარი გამოცდა თქვენ ცხოვრებაში და მან არ შეგაშინოთ. Რამდენადაც ყველანაირი განსაცდელი ჩვენ გვევლინება სამყაროდან ისევ ჩვენი სულიერი განვითარებისთვის. Ხო გესმით? ამისი არ შეგეშინდეთ. Შეიძლება იყოს ტკივილიანი განსაცდელი, მაგრამ ეს მხოლოდ თქვენ გასწავლით სწორი ნაბიჯების გადადგმა ცხოვრებაში, რომ თქვენ იცოდეთ ვისთან გაქვთ საქმე, ვისთან იჭერთ საქმეს. Გესმით? Vin aris tkvens gvertit da ase shemdeg. Meekhse dafarul informatsia rats aritsit, magram unda itsodet. Aba vnakhot, rogor khedavs taro am informatsias, ra informatsia es rats unda itsodet. Ai rats unda itsodet. Მიუხედავად აი ამ დიდი ტრავმისა თუ გულის ტკივილისა, თქვენ მაინც გელოდებათ, მაინც კი არა, თქვენ გელოდებათ დამსახურებულად დიდი ბედნიერება, მიზნების მიღწევა. Და მეშვიდე, ენერგიების სისუფთავის კოეფიციენტი. Ვნახოთ აბა თქვენ ცხოვრებაში რა დოზით არის ენერგიების სისუფთავე. Ვნახოთ აბა ენერგიების სისუფთავე. Აი ასეთი არკანი ამოვიდა, ჩემო კარგო. Სამყაროს თანადგომა გაქვთ. Როგორც ფიზიკურ დონეზე, ასევე მენტალურ დონეზე, მაგრამ სამყარო თქვენგან ითხოვს უფრო მეტ სულიერებას. Აი ამისი თქმა მინდოდა მხოლოდ აი ამ არკანიდან. Სამყარო ითხოვს თქვენგან მეტ სულიერებას. Ანუ რა ხდება, იცით, ახლა აქ გამოჩნდა ძალიან ისეთ ფიზიკური ტკივილი, სულიერი ტკივილი და შემდეგ ფიზიკურზე გადმოსული, ხომ? Ეს გულის ტკივილი, ეს ემოციები, დეპრესია, ფიქრი, ნერვიულობა. Და ეს ყველაფერი არის დაკავშირებული ერთ პიროვნებასთან, რომელიც ერთგვარი ბედის წერაა თქვენ ცხოვრებაში. Და ეს არის აი აქ. Ამოვიდა ეს მამაკაცის სახით, აი მე დაგაჩვენო მამაკაცის სახით, რომელიც ერთ ნაბიჯსაც კი არ დგამს იმისათვის, რომ ეს ურთიერთობა განვითარდეს. Ერთ ნაბიჯსაც კი არ დგამს. Სამაგიეროდ თქვენ სამყარო გაჯილდოებთ დიდი რაღაც ბედნიერებით მომავალში, ასე რომ გული არ გაიტეხოთ. Ეს იყო პირველი ვარიანტი და ვსაუბრობდით თემაზე: ბედი, ბედის წერა და კარმა. Მეორე ვარიანტი. Რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში? Აი ეს იქნება თქვენი. მეორე ვარიანტი. Საუბრობ თემაზე: ბედი, ბედის წერა, კარმა. პირველი. ბედი. Მეორე. ბედის წერა. მესამე. კარმა. მეოთხე. რასაც უნდა ერიდოთ. რა არის ის, რასაც უნდა ერიდოთ. მეხუთე. სამართლიანობა, ანუ დამსახურებული მოვლენები. რას იმსახურებთ? ამ ეტაპზე. მეექვსე. მეექვსე. Დაფარული ინფორმაცია, რაც არიცით. მეშვიდე, ენერგიების სისუფთავის კოეფიციენტი. Ნახოთ აბა, რა დონეზეა.
energiebis isutavis koeficienti. Pirveli. Pirveli, tkveni bedi. Ai chemo kargo tkveni bedi, romelits დღესდღეობით ისეთი არ არის, როგორც თქვენ გინდათ. Რაღაცა დასრულებულია, მტკივნეულად. Და რაღაცა იწყება ახალი. Მეორე. Მეორე. Ბედის წერა. Ბედის წერა. Აქაც, ისევე როგორც პირველ ვარიანტში, ამოვიდა ბედის წერაში მამაკაცი. Romelic ძალიან ისე ტრიუმფალურად შემოდის თქვენ ცხოვრებაში. Მესამე. Კარმა. Კარმა. Კარმა არის ერთი წამით მესამე. Ხო. Მესამე. Კარმა ეს არის ძალიან ისეთი კარტი, არც ისე დავინძურებული არ არის კარმა, მინდა გითხრათ. Ნახოთ აბა კიდე დავადასტუროთ. Aha, și ori arcani davde, karma, rom gipa suhot karmase. Ai karmis mdgomare oba rugoria, cata iseti sigrmi se ulat karma, mai za mai subtararis, magram aris ragatsa iseti tsqalkhvesha dinebebi, ძალიან ისეთი გასათვალისწინებელი საკითხები, რომ ერთი შეხედვით თითქოს კარგად მიდის რაღაცა საქმე, აი ამ სიყვარულში, პირად ცხოვრებაში, პირად საკითხებში. Მაგრამ მერე და მერე ყველაფერი ისე ვითარდება, რომ თქვენ საწინააღმდეგოდ. Შემდეგ მესამე, მეოთხე. Მეოთხე, რასაც უნდა ერიდოთ. Აბა ვნახოთ რა არის ის, რასაც უნდა ერიდოთ. Აი ნახეთ შემოკარგო. Რაღაც გაურკვეველი, ძალიან ისეთი სიტუაცია გაქვთ ცხოვრებაში, საიდანაც ვერ გამოდიხართ. Ვერ გამოსულ ხართ და ფიქრობთ. Შეიძლება ითქვას, აი ნიადაგია გამოცლილი თქვენს ფეხქვეშ, საყრდენი და გამოსავალს ვერ ხედავთ. Მეხუთე. Სამართლიანობა, დამსახურებული მოვლენები. Აბა ვნახოთ. Სამართლიანობა. Აი, თქვენ დამსახურებულად იმსახურებთ, ჩემო კარგო, ბედნიერებას, ლამაზ ოჯახს, სიყვარულს. Მინდა გაჩვენოთ, აი, ლამაზ ოჯახს, სიყვარულს, შეგიძლიათ დასკრინოთ ეს. Იმიტომ რომ ძალიან გულის ტკივილიანი კარტი ჩანს, იცით? Აქ კარმაც არის რაღაცა წარსულიდან გადმოდის რაღაც კიდე თქვენი წინაპრების ცოდვები და აქ გირჩევთ, რომ თქვენი წინაპრების გარდაცვლილთა სულებისთვის რომ ილოცოთ, ხო? Რომ შემსუბუქთ ეს კარმული ვალები. Შემდეგ ეს იყო მეხუთე, მეექვსე, დაფარული ინფორმაცია, რაც არ იცით. Აბა ვნახოთ, დაფარული ინფორმაცია, რაც არ იცით. Ეს არის მეორე ვარიანტი. დაფარული ინფორმაცია, რაც არ იცით, ჩემო კარგო. Აქ გამოჩნდა ძალიან ისეთი ძლიერი სიტუაცია. ძლიერი სიტუაცია, რომელიც გელით თქვენ. Ან ძლიერი მამაკაცი. ძლიერი მამაკაცი, რომელიც რაღაც თავის სათქმელს იტყვის. Situația. Aha. Da, parulii rați arițit. Ai, am mama gata, dacă și revit, ptihila tunda e ot ce mu cargo. Imit ombrom, gulist kivili arc condet. Ai s-ar da parul informația, am mama gata, dacă și revit. Am mama gata, ceas, imit iscat sluiba, sigur, ultan, dacă și revit. Რომ იცოდეთ. Და მეშვიდე, ენერგიების სისუფთავის კოეფიციენტი თქვენი. Რომ ნახოთ ენერგიების სისუფთავის კოეფიციენტი. ფიზიკურ დონეზე
ფიზიკურ დონეზე თუ ვიმშელებთ, აი ესეთია, ესეთი ენერგიებია, ურთიერთ გაცვლა, გამოცვლა ხდება. ჩანს აქ შეყვარებულების კარტი, რომლებიც ერთმანეთს უცვლიან აი ამ გრძნობებს. ესმით, აქ უნდა მიაქციოთ თქვენ ყურადღება აუცილებლად ვისთან იჭერთ საქმეს. ოგესმით, ვისთან იჭერთ საქმეს. რამდენადაც ძალიან ხშირია და დიდი ალბათობაა, რომ შეყვარებულიდან გადმოვიდეს თქვენზე აი ეს უარყოფითი ველი, რაც გააჩნია მას. ან პირიქით, თქვენგან გადავიდეს მასზე. იმიტომ რომ ეს არის ურთიერთობა, შეყვარებულებს შორის ეს არის ურთიერთობა, რომელიც არის ფიზიკურ დონეზე, სულიერ დონეზე, ხო გესმით? და კარმული აი ეს ენერგიების გაცვლა, გამოცვლა ხდება. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ვისთან იჭერთ საქმეს, ვიზე ფიქრობთ. მოგესმით, ვიზე ფიქრობთ, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამ ეტაპზე თქვენ ვიზედაც ფიქრობთ, ხო? ყოველ შემთხვევაში ვიზედაც იფიქრებთ. აქ ესეთი სიტუაცია ჩანს, რომ თქვენ იკვებებით მისი ენერგიით. Წამით ან პირიქით. ან პირიქით ის. უბრალოდ სავარაუდოდ ის იკვებება თქვენი ენერგიით. თქვენი მეორე ნახევარი, გესმით? ერთგვარი ენერგო ვამპირია და ძალიან გთხოვთ ამას მიაქციოთ ყურადღება, თქვენს ენერგიებს გაუფრთხილდეთ. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი. Da, კიდევ შეგახსენებთ, რომ აქ იყო ისეთი პირად თქვენს პირად ცხოვრებაში ისეთი წალვაშა დინებები, რომ ჩანს აგერ მამაკაცი, რომელთანაც სიყვარულის დასასრული ჩანს და ეს ძალიან გტკენთ თქვენ გულს და გარდა ამისა გამოჩნდა მამაკაცი, რომელიც არის ერთგვარი ენერგო ვამპირი თქვენ ცხოვრებაში და ენერგიებს გართმევთ. Da, ამიტომ ამ ყველაფრიდან იღავით ფრთხილად. Თქვენ უკვე მიღებული გაქვთ ინფორმაცია ტაროდან და უკვე შეიარაღებული ხართ, ჩემო კარგო. Აქვე შეგახსენებთ, რომ უფრო მეტი ინფორმაციის მისაღებად შეგიძლიათ დამეკონტაქტოთ ტელეფონის ნომერზე 599577343. WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით მოვახდინოთ პირდაპირი ჩართვა, ისა პირდაპირი არა, ონლაინ ჩართვა, ანუ პირადი კონსულტაცია, პერსონალურად გაგიშლით ტაროს კარტს და აი აქ დასვავთ უკვე რამდენი შეკითხვაც მოგივათ, სურვილად დასვავთ შეკითხვას ტაროსთან და მე გიპასუხებთ. ასეთი გაშლები არის ფასიანი. დაინტერესებს შემთხვევაში დამირიგეთ ტელეფონის ნომერზე, შეგახსენებთ ნომერს 599577343. კარგით, გავაგრძელოთ ახლა ჩვენი ეს საჯარო ტაროს საჯარო გაშლა და ვშლი მესამე ვარიანტს. საუბრობთ ასეთ თემაზე: ბედი, ბედის წერა, კარმა. აბა ნახოთ მესამე ვარიანტი, რა ინფორმაციას გვიმზადებს. აბა ნახოთ მესამე ვარიანტი. Პირველი: ბედი. მეორე: ბედის წერა. მესამე: კარმა. მეოთხე: რასაც უნდა ერიდოთ, რა არის ის, რასაც უნდა ერიდოთ. მეხუთე: სამართლიანობა, დამსახურებული მოვლენები, რა მოვლენებიც ხდება თქვენ ცხოვრებაში. მეექვსე: დაფარული ინფორმაცია, რაც უნდა იცოდეთ და რაც არ იცით. და მეშვიდე: ენერგიების სისუფთავის კოეფიციენტი. აი ესე. პირველი: ბედი. ბედი. ინტუიცია. თქვენ ძალიან ინტუიციური ხართ, ჩემო კარგო. ქვეცნობიერი გქოთ განვითარებული, მესამე თვალი განვითარებული. შემდეგ მეორე: ბედის წერა. ნახოთ აბა, თქვენი ბედის წერა. ბედის წერა. ბედის წერა არის თქვენ ცხოვრებაში თქვენი ქორწინება.
თქვენი ქორწინება, რომელიც ძალიან ჩქარობს. Შემდეგ ესე იგი, ბედისწერა მესამე, კარმა. Კარმა. Თქვენი კარმა არის დაბინძურებული ძალიან, თანაც და გასუფთავება საჭიროებს. Santlit, lotsvebit, meditatsiebit, ais qvelaperi asuptavebs biuvels. Da lotsvebi, ratkoma unda, tsarsul, esegi tsasul gardatsvlilta, esegi akhloblebis gardatsvlilis sulebis mosakhseneblat gaaketet khome esedi. Anashvidi an paraglisi miitanet esegi sakurtkhi tazarshi da chaatarebinet mozqvars esedi paraglisi. Gardatsvlil akhobelta sulebistvis. Es ძალიან კარგად მუშაობს კარმის სისუფთავეზე. Შემდეგ მეოთხე. Რასაც უნდა ერიდოთ? აბა ნახოთ. Რას უნდა ერიდოთ? Უნდა ერიდოთ ფიზიკურ დონეზე. Უნდა ერიდოთ წინა პლანზე არ უნდა დააყენოთ ფიზიკური მოთხოვნილებები. Მე წინა პლანზე არ უნდა დააყენოთ თქვენგან სამყარო ეთხოვს მე სულიერებას. Ეს არის რასაც უნდა ვერიდოთ. Მეხუთე. Სამართლიანობა, დამსახურებული მოვლენები. Სამართლიანობა. Დამსახურებული მოვლენები, რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, ეს გულის ტკივილი, ნერვიულობა, ფიქრები, დეპრესია, ეს ყველაფერი არის დამსახურებული მოვლენები და თქვენ ეს დაიმსახურეთ, ჩემუკარკო. Თქვენი ცხოვრებიდან გამომდინარე და ამაზე არ დაფრთხეთ და არ გაღიზიანდეთ. Რამდენთან ეს ყველაფერი თქვენ დაგეხმარებათ თქვენ თავის შეცნობაში და სწორიგზის დანახვაში. Მეექვსე. Მეექვსე, ეს არის დაფარული, რაც არიცით. დაფარული, რაც არიცით. თქვენ გელოდებათ წარმატება, მაგრამ ეხლა არა, რაღაცა დროის მერე. გელოდებათ წარმატება, პირად ცხოვრებაში გამონათება და რაღაც წარმატებული, რაღაც ისეთი გზა, რომელიც აი მის ბოლოს, აი როი თქვენ გვირაბის ბოლოს სინათლე რო გამოფწყინდება და მზე რო გამოფწყინდება, აი ისეთი გზა ჩანს თქვენ ცხოვრებაში. სამყაროს თანადგომა. Meșvite, esaris energiebis isuptavis koeficienti. Aba vnahot, rogoria energiebis isuptavis koeficienti tkvens chovrebashi. Energiebis isuptavis koeficienti. Kidev geunebit, energiebis isuptavis koeficienti aris dabali. Amaze unda izrunot, ai akats amovida, ai nahet, akats amovida, rond tkveni karmuli dabinzureba aris sakmaot didi. Da energiebis isuptavets sisuptavs koeficientits aris magali uprosura dabali koeficienti aris dabali da amaze unda izrunot meditatsiebit lotsvebit santlis antebit da tkveni tsasuli akhloblebis sulebistvis lotsvebi da panashvidis chatareba კიდევ გიმეორებთ, შეგიძლიათ თქვენ რაღაც საკურთხი გააკეთოთ, მიიტანოთ საზარში და მოძვარს თხოვოთ, რომ აი ესეთი პარაგლისი გადაიხადოს თქვენი ახლობლების სულებისთვის, რომ ისინი ნათელში იყვნენ. ეს აი უაღრესად დაგეხმარებათ, უაღრესად თქვენი კარმული ვალების გასტუმრებისთვის. იმდენად მნიშვნელოვანია წასული ადამიანების სულების ცხონებისთვის აი ესეთი პარაგლისები და ესეთი ჩვენი მხრიდან ესეთი ლოცვები. ხო, აი ეს იყო მესამე ვარიანტი, ჩემო კარგო. გაითვალისწინეთ მიღებული ინფორმაცია, რამდენადაც თქვენ უკვე შეიარაღებული ხართ და ეს კი იმას ნიშნავს, უკვე ხართ გაფრთხილებულიც. და რომ აი ამითია ღირსშესანიშნავი. Რომ ის გვაფრთხილებს. Ხო, აი ესე დამგვარად ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა მიუახლოვდა დასასრულს. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. Და აგრეთვე დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ ვიდეოს ქვემოთ არის მითითებული ესეთი რადიო ღილაკია, ნუ რადიო ღილაკი არა, ჩვეულებრივი მოწონების ღილაკი და მოიწონეთ დალაიქეთ.
ეს არის ერთგვარი მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან, რაც აუცილებელია ტაროსთვის. მიღებული ინფორმაციის სამაგიეროდ. გესმით, რომ ამ ინფორმაციამ ძალიან ისე იმუშაოს, ძალიან ღრმად თქვენ და სასიკეთოდ. Ხო, აი ეს მინდოდა მეთქვა, ჩემოკარგებო, აქვე დაგემშვიდობებით, მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა, ჯანმრთელობა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.